ოჯახის ექიმი თამარ მურუსიძე. გამარჯობა ძვირფასო რადიო მსმენელებო, თქვენ უსმენთ საზოგადოებრივ რადიო ერთაღაზე FM 104.4 ამ ტელეფონის ნომრებით შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ, რა თქმა უნდა, თქვენი საინტერესო კითხვებით. დღეს თემა ძალიან აქტუალურია. ხშირად მოხომა ამ სიტყვას, რომ მართლა აქტუალურია. ძვირფასო რადიო მსმენელებო, რა ქნა, ცხოვრების ჯანსაღი წესი. აქტუალური, მნიშვნელოვანი, საინტერესო თქვენთვის და მე ვფიქრობ, რომ ბევრ საინტერესო კითხვითაც, ბევრი საინტერესო კითხვითაც დაგვიკავშირდებით. ეს გახლავთ გადაცემა ოჯახის ექიმი, მე კი გახლავთ თამარ მორუსიძე. გახლავართ. სტუმრები გახლავან ეკა ზედელაშვილი, ეს გახლავთ არტინფო საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი და კაბოტონინათია ქაკუთია დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრიდან. ეს ქალბატონები ისაუბრებენ ამ მნიშვნელოვან თემაზე. მაშასე ჯანსაღი ცხოვრების წესი, რომელშიც შედის ჯანსაღი კვება, ჯანსაღი ქცევა, არა მოწევას, არა დალევას და ასე და უამრავი არა და უამრავი კი. ოღონ ჩვენ უნდა ვისაუბროთ, რაზე გვაქვს დადებითი დაუშვათ პასუხი და რა უნდა უარყოფითში გადავიტანოთ და რა დოზით, ხო? მე ვფიქრობ, რომ ამ თემაში ყველაზე საინტერესო არის მაინც კვება, ჯანსაღი კვება და აქტივობა ადამიანისა, იმის მიხედვით, ვისი საშუალება აქვს ჩვენ ამ თემას ვეხებით. ნებისმიერ დაავადებებსაც და დაგვეთანხმებიან კოლეგები და ჩემი რადიო მსმენელები, იმიტომ რომ რა დაავადებაც არ უნდა გავ, რა სისტემის დაავადებაც არ უნდა განვიხილოთ, ეს იქნება გულსაღვთა სისტემა, გულ-ჭრელწავი სისტემა, ძვალსახსოვანი სისტემა, გარკვეულწილად აქტივობები ყველგან არის ჩართული, იმის დამიხედვით, რა დონეზე არის დაუშვათ ჯანსაღი, თუ არის ადამიანი მას სხვა აქტივობები მოეთხოვება, თუ ამათოიმ პრობლემასთან აქვს შეხება, მაშინ აქტივობები იცვლება, რა თქმა უნდა. ამიტომ ერთნიშნულოვანი პასუხი არ არსებობს. თუმცა თუ ვისაუბრებთ, რომელი საკვები არის კარგი და რომელი ცუდი, აქ შეიძლება უფრო კატეგორიულად ვისაუბროთ, ხომ მართალია? ძვირფასო ქალბატონებო, მე ვფიქრობ, მაინც კვები დავიწყოთ, ხო? ყველაზე საინტერესოა და თქვენ დაიწყებთ. კი ბატონო, დავიწყოთ. ქალბატონი ნათია ქაკუთია გახლავთ, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრიდან. აბა ქალბატონო ნათია, მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ მოხარული ვარ როგორც დღეს თქვენთან სტუდიაში და მართლა ძალიან საინტერესო თემის განხილვა მოგვიწევს დღეს. მაგრამ სანამ ჯანსაღი კვების კონცეფცია შევეხები, მანამდე მინდა მოვიყვანო ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ ფორმულირებული ფაქტორები, რომლებიც მოქმედებენ ჯანმრთელობას და სიცოცხლის ხანგრძლივობაზე. ანუ ეს ასე შეიძლება ჩამოვაყალიბოთ: ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მიხედვით ადამიანის სიცოცხლის ხანგრძლივობა და ჯანმრთელობას 10% ეს ჯანმრთელობა და ხანგრძლივობა 10%-ში დამოკიდებულია ჯანდაცვის სისტემის გამართულობაზე. დაახლოებით 15%-ში ამაზე მოქმედებს მემკვიდრეობითი ფაქტორები. გვაქვს 15%, რომელზეც გარემო ფაქტორები მოქმედებს და 60%-ში ზუსტად რომ ჯანსაღი ცხოვრების წესი და ჯანსაღი კვება განსაზღვრავს. ამიტომაც ვთქვით, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. რა შეეხება ჯანსაღ კვებას, ეს თავისთავად უფრო გულისხმობს ბალანსირებულ და მრავალფეროვან საკვებს, რომელიც ჩვენს ორგანიზმს ამდიდრებს ცილებით, ცხიმებით, აწვდის უფრო სწორედ ცილებს, ცხიმებს, ნახშირწყლებს და ასე შემდგომ მნიშვნელოვან ნუტრიციულ ფაქტორებს, ელემენტებს. ამ დღის განმავლობაში მნიშვნელოვანია, როცა ჯანსაღ კვებაზეა საუბარი, ჩვენი საკვები რაციონი გამდიდრებული იყოს სხვადასხვა კვებითი პროდუქტებით, როგორც ამაგალითად პური, მარცვლეული, სახამებლის შემცველი პროდუქტები, ხორცი, მისი ნაწარმი, ასევე ძერმისი ნაწარმი. აუცილებელია ჩვენს კვებით რაციონში შედიოდეს ხილი და ბოსტნეული. აქ ყურადღება უნდა გავამახვილოთ იმაზე, რომ არანაკლებ ხუთი ულუფისა უნდა მივიდოთ ხილი და ბოსტნეული. და როცა ჯანსაღ კვება ხილი და ბოსტნეული ხუთი ულუფა დღის განმავლობაში. ბატონო, იქნებ დაგაინტერესოთ რა არის ეს ულუფა. დიახ, დიახ, საინტერესოა. ულუფა ეს არის ხილის და ბოსტნეულის ის რაოდენობა, რომელიც გვეტევა ხელის გულზე, წარმოიდგინეთ. ანუ ხუთი ულუფა, კი ბატონო. უდრის ერთ ხელის გულს. ერთ ხელის გულს, კი ბატონო. და ასევე მეტად მნიშვნელოვანი არის ჯანსაღი კვების კონცეფციაში წყლის ჩართულობა კონცეფციაში, ანუ ჯანსაღლებაში, რაციონში. ან ძალიან ხშირად ხდებიან ადამიანები, რომლებიც თქვა წყალს უგულვებელ ყოფენ, ხო? მიუხედავად იმისა, რომ წყლის გარშემო არ ჭირდება და იმიტომო პასუხი ასეთია, ხო? აუცილებელია დღეში ლიტრა ნახევარი, 2 ლიტრი წყალი მივიღოთ, როცა საუბარია ჯანსაღლებაზე. ეს აუცილებელია ჩვენი ორგანიზმისთვის.
კი ბატონო. ხომ არ დაამატებდით ამ მიმართულებით? იცით, საინტერესო არის თუ არსებობს ისეთი პროდუქტები, რომლებიც ერთ მნიშვნელოვნად არის მავნე. შეგვიძლია ვთქვა ასე რამეზე? საბედნიეროდ კი, ამაზე უკვე აღარც საინფორმაციო ვაკუუმი არსებობს და მე მგონი აღარც კამათი აღარ არის. ეხლა საუბრობს გაბოტონი ეკაზედელაშვილი, არტინფო საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი. შევახსენე ჩვენ რადიოსვენებს. აი ესეთი განსაკუთრებულად მავნე, რა თქმა უნდა, არის ჭარბი ცხიმის შემცველი პროდუქტები, ეგრეთ წოდებული ჯანკ ფუდი, ფასტ ფუდი, ან მზაკვების ობიექტები. მე ხარ ჩამოვთვლი კომპანიებს, მე მგონი ყველა მიხვდება, რაზეც არის საუბარი, და განსაკუთრებით მავნებელია გაზიანი სასმელები. მათ ეწახიან ხშირად კალორიების წყაროს. ესენი გამდიდრებული არის შაქარით, შაქარი, როგორც მოგეხსენებათ, ძალიან მავნებელია ასეთი ჭარბი დოზით ორგანიზმისთვის. და დავამატებდი იმას, რომ სწორი კვება, ჯანსაღი კვება, როგორც ქალბატონმა ნათიამ აღნიშნა, ნიშნავს პირველ რიგში დაბალანსირებულ საკვებს, რომელიც დღის განმავლობაში მოიცავს როგორც ცილებს, ცხიმებს, ნახშირწყლებს და სხვა ორგანიზმისთვის სასარგებლო მინერალებს, ასევე გამორიცხავს და არ მოვიდები ამ სიტყვის ხმარებას, კატეგორიულად გამორიცხავს ესეთ ფასტ ფუდს, ეგრეთ წოდებულს, და გაზიან სასმელებს. დიახ. და ჩვენ ასე ცალკე გვინდა ვთქვათ კიდევ, ვიდრე მსვენელი დაუკავშირდება თავის პრობლემით, რომ თუ შეგვიძლია ვთქვათ, აი რა დაავადებები შეიძლება გამოიწვიონ იგივე გაზიან სასმელებმა, ჩიფსებმა, ძეხმა, სოსისებმა, შეგვიძლია ასეთი ჩამონათვალი გავაკეთოთ? კარგით, ხალხოდ ნათია მაშინ ვთქვა. ანუ ეს არის მრავალი კვლევით დადასტურებული, ის რომ არა ჯანსაღი კვება, იგივე რაც ჩამოთვალეთ, ჩიფსები, სწრაფი კვების პროდუქტები და ასე შემდგომ, იწვევს თელრიგ დაავადებებს. ასე არის გულ-სისხლძარღვთა სისტემის დაავადებებიდან დაწყებული სიმსივნით დამთავრებული დიაბეტი, ოსტეოპოროზი და ასე შემდგომ დაავადებების ძალიან დიდი, მაგალითად აი წარმოიდგინეთ, დიაბეტის 60% დაკავშირებულია ზუსტად რომ არაჯანსაღკვევასთან, ხო? იგივე ვთქვათ, ნაწლავის პროსტატის, კი ბატონო, ტიპი 2, დიახ, ნაწლავის კიბოები, კიბოს დაახლოებით 15% დაკავშირებული არაჯანსაღკვევასთან, პროსტატის კიბოს შემთხვევაში 95% უკვე შემაჩვენებელი. ანუ ასეთი დიდი კავშირია არაჯანსაღკვევასთან და სხვადასხვა დაავადებებთან. და მე შემიძლია გითხრათ, სულ ახლახლის კონდა გადაცემა, სწორედ მიუძღვენით დიაბეტს და სულ უახლესი უახლესი მონაცემა ამერიკის შეერთებული შტატებიდან აღმოჩნდა, რომ ტიპი 2-ის დიაბეტის, ანუ რომელიც ასოცირებულია ჭარბტონასთან, იგივე ერთნიშნულად ასე იყო და კვებასთან და ასე შემდგომ, ძალიან უბრალოდ ახალგაზრდა ბავშვებში განიხილება ტიპი 2 დიაბეტი და ამაზე უკვე მიდის კვლევები დასრულებულია და სახელმძღვანელოები იცვლება, მიდგომები იცვლება. ანუ ამ ფაქტორმა მთლიანად შეცვალა დამოკიდებულება შაქრიან დიაბეტის მიმართაც. კი, კიდევ ერთ ამანათიამ რაც ჩამოთვალა იმას, რომ ასევე იწვევს, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი პირველ რიგში ჭარბწონიანობას, რაც ასევე დაავადებაა და ძალიან ბევრ კიდე სხვა დაავადებებს იწვევს, შემდეგ უკვე ჭარბწონიანობა თავისი. ეხლა მსვენელები დაგვიკავშირდნენ, მათ მოусმინოთ და მე გავაგზავნოთ საუბარი. გისმენთ? მოგესმენთ. გამარჯობა ბატონო. გამარჯობა. მიესმენთ ხაბატონს, ნათიას ეკას. დიახ, მოგესმენთ. ხაბატონს თამაროს ჩვენ სამედიცინო ერუციას. ასე აფართოებს ფეხბურთს. მადლობა თქვენ. დიახ. დიახ. ქარბატონ თემა, ესე შეგვიძლია მაქვს ქარბატონებთან. დიახ. აი მაგალითად, როცა ადამიანს ფილტოის პრობლემა აქვს, ფილტოის ანთება და უშ და ეგრეგვარი. იყვია ხოლმე რომ წირდება გაძლიერებული ყვებაო. და უშოთ კარაკი და ღორის სალასო ვიტყვის. თუ ფილტოს აძლიერესო, მაგრამ აი ქოლესტერინის მატება ხდება ამ დროს. თუ აქ დაუსვათ მაგალითად რამე პრობლემა გულის, ან დაუსვათ ინსულტი გადატანი რამე, ამ შემთხვევაში კრძალავენ, რა თქმა უნდა. აი ეს როგორ თუ შეიძლება ამის დაბალანსება, რომ ადამიანს თუ ფილტოზე შეეხება პრობლემა, დაუსვათ ანთება დაემართა ფილტოზე და შეიძლება დაუსვათ გაძლიერებული ყვება. აი ღორის არა, კარაკი და კი ბატონო, კი ბატონო, მოგახსენეთ ჩემს ასისტს და ჩვენი გაბატონებიც აუცილებლად პასუხს გაგცემენ და მეორე მსვენელს გყავს, მასაც მოუსმინოთ და ერთად უპასუხოთ. გისმენთ? გამარჯობა. პამიტრის კანი თუ არის მარგებელი, ან მავნე პამდის კანი და გაზიანი მაგალითად ბორჟომი? კი ბატონო, მინერალური სასმელი. მავნეა თუ არა? მინერალური. და კიდევ ერთი კითხვა, გისმენთ? გამარჯობა, მოგესალმებით ხალბატონო. გამარჯობა. გადაცემაზე თარემატეს მოგლები იყო. აი, კვებასთან დაკავშირებით გადაცემის შეადგენს მის ანტიოქსიდანტები, ისევ გაგვიმართოთ უფრო ცოტა რაც ის ანტიოქსიდანტები და როგორია მათი მოქმედება.
კარგით. ახლა დავიწყოთ მოდით ფილტვების ანთება, караკი ასე ახსენა მას ღორის კონისგან დამზადებული ეგრეთ წოდებული პროდუქტის სალა სახელწოდებით და ხოლესტერინთან მიმართებაში რამდენად კარგია და რა თქმა უნდა ერთ მნიშვნელოვნად არ არის კარგი. რა შეეხება ფილტვების ანთების დროს ასეთი მძიმე კვებით საკვების მიღებას ნამდვილად არ არის ბატონო გამართლებული. ვერანაირად ვეთანხმებით. მე გისურვებ ჯანმრთელობას, მაგრამ ვისაც ფილტვების ანთება შემთხვევით დაემართება და არავინ ამისგან არ არის დაზღვეული, ჯანსაღი კვება უნდა იყოს, მაგრამ არავით არ შემთხვევაში караკი და სალა ნამდვილად არა. თქვენ ასე თქვა ბატონო ბაბაძანეთ. დაგეთანხმებით, რა თქმა უნდა, უბრალოდ მეორე შეკითხვას მინდა რომ უპასუხო, რადგან ამიტომ სკანთან დაკავშირებთ. კი ბატონო. პამიდორის კანზე იყო შეკითხვა, თუ არ ცდები და გაზიან სასმელზე, ხო? პამიდორთან დაკავშირებით მე თვითონ მაქვს ასეთი გამოცდილება, ძალიან დაინტერესებული ვიყავი და ზოგადად დიდი ხანია ჯანსაღი კვების პრინციპები მაინტერესებს და მე თვითონაც გარდაიცვალ სამსახურებრივად მევალება უკვე და მეხება ეს ყველაფერი, მე თვითონაც ძალიან ბევრ მასალას ვეცნობი. პამიდორის კანი არის ერთადერთი, თითქმის ერთადერთი, რისი გადამუშავება ძალიან უჭირს კუჭის წვენს და რა თქმა უნდა, ძალიან მიზან შეწონილია რომ პამიდორს მოვაშოროთ კანი და მივიღოთ ისეთ მდგომარეობაში და იგივე მდგომარეობაში ვიხმაროთ თქვათ როდესაც ვამზადებთ რაიმე ტიპის სადილს. მაგრამ ამის გარდა მინდა დავამატო ის რომ პამიდორი არის საციცოცხლოდ მნიშვნელოვანი პროდუქტი ჩემი აზრით, იმიტომ რომ შეიცავს ძალიან ბევრ სასარგებლო მინერალს, ნათია, ასე ვთქვა, ვიტამინებს პირველ რიგში, რაც ყოველდღიური რაციონისთვის, ოღონდ მე ვამბობ ჩემს აზრს და ჩემ მოსაზრებას და ვთქვა ჩემ ჯანმრთელობაზე როგორც აისახა, ეს ყველაფერი აუცილებელია თუ არის ამის საშუალება რომ ჩავრთოთ ყოველდღიური კვების რაციონში. რა შეიძლება გაზიან სასმელებს და მინერალური სასმელი აინტერესებს ბატონს. მინერალური სასმელები, რა თქმა უნდა, ძალიან კარგია და ჩვენი ქვეყანა ბედნიერია იმით, რომ გვაქვს თირკმლისთვის ცალკე ეს მინერალური წყალი და ჟავეწყლები ცალკე ცალკე და ასე შემდეგ ის ფეხები შეიძლება. მისაუბრე ამ თემაზე პროფესიონალებთან და ამბობენ, რომ აი თითოეული ორგანოსთვის სხვადასხვა ტიპის წყალი გვაქვს, იმდენად დიდარია ჩვენი ქვეყანა ბუნებრივი რესურსებით ამ ტიპის მინერალური წყლებით, მაგრამ რა თქმა უნდა, მაინც სასურველია და რეკომენდირებულია რომ მივიღოთ გაზგასული სახით ეს მინერალური წყალი, და ქალბატონმა კონკრეტულად იკითხა ბორჯომი, თუ სწორად მახსოვს. კი ბატონო, კი კი. რეკომენდირებული არის რომ მივიღოთ გაზგასული. ნებისმიერ შემთხვევაში თუ კი დაგეთანხმებით აბსოლუტურად მინერალური უდიდესი ბედნიერება ჩვენი წყლების ზოგადად დაწყებული წყაროსწყლებით, ჩვეულებრივი სასმელი წყლით დამთავრებული მინერალური წყლებით და მართლაც უზარმაზარი არის არჩევანი საშუალება არის ძალიან დიდი იმის მიხედვით ვის რა სჭირდება, ამას საზღვავს აუცილებლად ექიმი. ჯერ ეს ერთი კიდევ ერთხელ და ადრეც გვითქვა სვირფას რადიო მსმენელებს წყლის ჩანაცვლება არ უნდა ხდებოდეს მინერალური წყლით და ეს პრაქტიკა არის საქართველოს, იმიტომ რომ ადვილად ხელმისაწვდომია ეს მინერალური წყლები. ფასი არის ძალიან ხელმისაწვდომი და გემრიელია, ესე ვთქვა და ნამდვილად სასარგებლო და კარგია, მაგრამ ეს არცვლის წყალს, ძვირფასო რადიომსმენელებო, წყალი არის შეუცვლელი პროდუქტი, როცა ჩვენ ვამბობთ წყლის რაოდენობაზე, იგულისხმება სუფთა ჩვეულებრივი წყალი. რა შეიძლება მეტეს უკაცრავად რომ გაწყვეტინებთ, ჩავერთო მიცეთ, როდესაც აი თქვენ სწორად აღნიშნეთ, წაღან სასმელი წყალიც გვაქვს განსაკუთრებულად გემრიელი. ვისაც უმოგზაო ორია რამოდენიმე ქვეყანაში და შედარების საშუალება ქონია დამეთანხმება რომ ასეთი გემრიელი წყალი ბატონო. რა შეიძლება თუ სამკურნალო მიზნებით უნდა ვიხმაროთ, ახლა თუ ადამიანს არაფერი არ აწუხებს და ჯამთადე არის შეუძლია ცოტა მეტიც დალიოს მინერალური წყალი, მაგრამ მე პირადად ვიცნობ ადამიანს რომელსაც 1-2 ბოთლი მინერალური წყალი არის ცხოვრების წესი და ეს არის ცუდი ძვირფას რადიოსმენელებო. ყველა სხვა ვისაც სამკურნალო მიზნებით სჭირდება უნდა ერთვას გასაცლელი. თქვენ რა სიტყვას გამოდოთია? Ну, წყალთან დაკავშირებით, დაგეთანხმებით, მინდოდა რომ მეც გამესვა ამ წესს. კი ბატონო, ძალიან კარგი, რომ ესე უკვე ვეცით, რომ აუცილებელია წყალი ყველა ვარიანტში, არ უნდა მოხდეს ჩანაცვლება მინერალური სასმელების წყალი წყლის. უბრალოდ მინდა ბატონს გამოეხმაო, რომელმაც ფილტვების ანთებასთან დაკავშირებით ისაუბრა და ახსენა ღორის კონი. როგორც მივხვდი, ღორის კონი ახსენა, როგორც
დავას კვენი იმისათვის რომ თქვა მოძლიერდეს ჯან ესა ადამიანი გახდეს უფრო ძლიერი და განკვლებას ამ დაავადებას ხო ხათეშორის მეცმენია ნათია ეს უფროსი თაობისგან ხორის კონი ფილტრთან მიმართებაში და ახსენა ასევე კარაკი ანუ ცხიმიანი საკვები ხო ეს რაც ჩამოთვალეთ ცხოველური წარმოშობის ცხიმები თქვა ძალიან მავნებელია ორგანიზმისთვის ეს ყოველთვის უნდა გვახსოვდეს თუ მაინცამაინც კიდე ცხიმის მიღება და აუცილებელიც კია ცხი აუცილებელია კი ბატონო კია კი არა აუცილებელი ხო ორივე ვარიანტი ცხოველის და მცენარეულის ოღონდ გარკვეული რაოდენობით გარკვეული რაოდენობით თან უპირატესობა უნდა მივანიჭოთ ყოველთვის თევზის ცხიმს ანუ ცხიმიანი თევზი თუ გვინდა ცხიმი მიიღოს სწორი ცხიმი ორგანიზმა ეს არის ცხიმიანი თევზის მაშინ შეგვიძლია ჩვენ ასე ურჩიოთ ქაბოტონ ნათია რომ ვისაც სალა ახსენამ და ამ სიტუ ამას ვიხმარ ასეთ სათაურით თევზის ცხიმი ჩაანაცვლოთ თუ მომდა მოსკიდან ამის უფლებას ვაძლევთ აბსოლუტურად სალის უფლებას არა კარგი დავამატებ უბრალოდ აიგივე ის კარაკი, რასაც ჩვენ ახლა კარას ვეძახით და არის ფაქტურად სპრედი უმეტესობა არის ასევე თქვა მაღალ პროცენტული კარაკი, რომელიც არც დიდი რაოდენობით ხდება მავნებელია. სპრედები თქვა მარგანი და ასე შემდგომ ძალიან მავნებელ ტრანსცხიმებს შეიცავს, რომელიც ორგანიზმისთვის ძალიან ძალიან მავნებელია. ანუ ეს ყველა უნდა ვიცოდეთ. კი ბატონო, კარგი, ჩვენ ამაზე კიდევ ვისაუბრებთ და კითხვებიც იქნება და თუ ანტიოქსიდანტებზე თუ შეგიძლიათ რა თქვა ქაბოტონო ნათია, აინტერესებდა და უშოთ აი ეს ხშირად ამბობთ ხოლმე ხსენებთ ანტიოქსიდანტური თვისების მატარებელი და რა ინტერესებს უბრალოდ არ ვერ მიხვდი მაგრამ აი დავუშვათ რას ნიშნავს ანტიოქსიდანტური თვისებები ამა თუ იმ პროდუქტისა. კი ბატონო, აი ვთქვათ იგივე ავიღოთ ხილი და ბოსტნეული, რომელიც ძალიან დიდი რაოდენობით შეიცავს ვიტამინებს, მინერალებს და ასე შემდგომ. მათ აქვს ანუ ამ პროდუქტში ამავალი არის ასევე დიდი რაოდენობით ბოჭკოები, უჯრედისები და ასე შემდგომ. ეს ყველაფერი არის საჭირო იმისათვის, რომ ჩვენი ორგანიზმი განვითარდეს და ასე მოხდეს მისი თქვა შესაბამისი მიმართულებით ფუნქციონირება, ხო, ნორმის ფარგლებში საკურველია. ანტიოქსიდანტური ფუნქცია კი დატვირთვა ძალიან როგორ თქვა ამ შემთხვევაში აი დავუშვათ რა არის აი ძერ ესეთი დეტოქსიკაციური ფუნქცია ვთქვათ ის აი თქვენ ბძანეთ უჯრედის ისეთ არის საკვები და ისინი არათხელ გვიხსენებია როცა კუჭლაწვის სისტემაზე საუბრობთ რა გარკვეულწილად ცოცხის როლს ასრულებს ანუ შლაკების გამომყოფი ფუნქცია და დაახლოებით იგივე შეგვიძლია ვთქვათ რომ უნარი ანტიოქსიდანტური ანუ ესეც ერთ-ერთი კი ბატონო უნარი არის რომელიც შემდგომში ორგანიზმის ნორმალურ ფუნქციონირებაში ეხმარება როგორც მაპატიეთ მე უფრო დაჭკლებით ვერ საუბრობ ამ მართულებით მაგრამ ერთ-ერთი საკმაოდ მნიშვნელოვანი ფუნქციაა. კი ბატონო, ჯანსაღი ყვა. კარგი, და მოდით გადავიდეთ ხა სხვა დავუშვათ თემაზე, რომელიც არა ნაკლებ მნიშვნელოვანი არის, მოზარდითაობა, რომელიც სკოლაში ბახში არის და ბახში კიდევ უფრო ექცევა ყურადღება, იმიტომ რომ იქ არის დავუშვათ გამსადებული საკვები, ასე უნდა იყოს ყოველ შემთხვევაში, რომელიც მოწმდება და ისე უნდა მიართვან ბავშვებს, მაგრამ სკოლაში, სკოლის განმავლობაში შესონების დროს ბავშვები რას მიირთმევენ, არავინ არ იცის და ისე ეს არ კონტროლდება და ძალიან ხშირად არიან ამ ჩვენ რომ თქვენ რომ ბძანეთ ტრაფიკების ობიექტების ამარა დატოვებულები და რამდენად შეიძლება ეს იყოს მავნე მოზარდი ორგანიზმი იმ ორგანიზმისთვის რომელიც ბოლომდე ჩამოყალიბებული არ არის იზრდება მაშინ უნდა გამდიდრდეს მისი ორგანიზმი სწორედ იმ ჯანსაღებით მინერალებით და ასე შემდგომ და ამ დროს ძირითადად არის ტრაფიკების ობიექტებზე დამოკიდებული რა შეიძლება ცუდი ამას მოყვეს მოკლედ პირველ რიგში მინდა ვთქვა რომ იმისათვის რომ გაკონტროლდეს სხვადასხვა საკვების თქვათ უნებლობა ხარცხი და ასე შემდგომ არსებობს მთელი რიგი რეგულაციები თუმცა ისინი მოსაყვანი არის ევროპის თქვათ სტანდარტებთან ჰარმონიზაციაში და რაც შეეხება სკოლებში თქვათ იგივე კვების სისტემას შემუშავებული არის გაიდლაინები რეკომენდაციები რომელიც განათლების სამინისტროს მიერ იქნა მოწონებული თქვათ და მიღებული თუმცა თვითონ ინდივიდუალურად სკოლების დირექციაზე დამოკიდებული რამდენად გაატარებენ ან არ გა ატარებენ ამ რეკომენდაციებს და გაიდლაინებს შემდგომში გამოიყენებენ ან თავად სკოლებში, ხო? ასე რომ როგორც აღნიშნეთ, ბავშვებს ძალიან ხშირად უწევთ არა ჯანსაღი საკვებით კვება. ეს რა საკურველია, ბევრად უფრო მწვავე დაისახება ბავშვების ზრდა განვითარებაზე, იმიტომ რომ მათი ორგანიზმი არის, ვთქვათ, მოზარდი, მათ ორგანიზმში ჭირდება ის საშენი მასალა, ვიტამინები, მინერალები და ასე შემდგომ, რომელიც მოიპოვება ამ ჯანსაღყვებაში და როცა ბავშვის ორგანიზმი ვერ ღებულობს თქვა ამ საშენ მასალებს რასაკურველია არა მარტო ფიზიკური ჩამორჩენა ხდება არავე
გონებრი ვიყავით გარკვეული შეფერხებები ეს მე ფსიქიკური ჯანმრთელობის თქვა კარგი და ასე შემდგომ ანუ ბავშვების სკოლა განსაკუთრებით უნდა შემოწმდეს თქვენ ამ მიმართულებით არის მოშაობა გასატარებელი იმიტომ რომ ეს არის მოზარდი ორგანიზმი არის ძალიან მოწყვლადი სწორედ ასეთი ნეგატიური ფაქტორების და მე კიდევ თქვენ ძანეთ სანავე ვისაუბრებდით რომ აი მარილზე და შაქარზე მინდა შაქრისა და მარილის მიმართ აბა თქვენ რა სიტყვით კაპიტანო ეკა იმიტომ რომ აბსოლუტურად ამაღება ამ პროდუქტების არ გამოვა და მოდით აი ესეთი ისტორი დამოკიდებულება როგორი უნდა იყოს მოვარგოთ სასარგებლო პრაქტიკულს ასე ვთქვათ და აი მე ვიტყოდი ასე ჩემი მხრიდან რომ ჯანსაღი წყაროების დაწყება ყველა შეუძლია და ყველაზე ელემენტარული და პირველი რაც შეგვიძლია გავაკეთოთ არის ის რომ შევზღუდოთ მარილის და შაქრის მოხმარება. დიახ. დიასახლისებმა სადილის მომზადების დროს რა თქმა უნდა ეს ყველა შეუძლია ხო რომ გააკეთოს გასაგებია რომ ჯანსაღი პროდუქტები დაკავშირებულია ძვირადღირებულ პროდუქტებთან და ანუ ყოველს არა აქვს სამწუხაროდ ამის ახსრები თუმცა მე მაინც თვლი რომ საქართველოში კიდე სხვა ქვეყნებთან შედარებით ჯერ კიდევ ხელმისაწვდომია ჯანსაღი პროდუქტები და ძალიან დაბალია ფასები თქვათ იმასთან შედარებით რაც არის თქვათ ევროპის ბევრ წამყვან ქვეყანაში ჯანსაღ პროდუქტებზე და იცით თქო რომ ცალკე იყიდება ისინი და აბსოლუტურად სხვა ფასი არის ხო პირველი რაც შეგვიძლია გავაკეთოთ არის რომ ნაკლები მარილი ვიხმაროთ სადილის მომზადების დროს. მით უმეტესაც დამეთანხმა მანათი რომ წვანილები და ბევრი ბოსტნეული და პროდუქტი თვითონ შეიცავს კვამარილს. იმ შემთხვევაში თუ თქვათ ხარშავთ ხორცს ან ქათამს ან თევზს ლიმონი შეგვიძლია მოვაწუროთ რომელიც ბუნებრივად მასშია და ძალიან გვეხმარება იმაში რაღაც ჯანსაღად მივიღოთ. როგორ გამზადებლო პროდუქტს ბზანეთ? გამზადებულ პროდუქტებს საუბრობ, ხოლო თვითონ სადილის მომზადებისას აუცილებელია რომ ძალიან მცირე დოზა ვეხმაროთ. რაც შეეხება შაქარს, მისის შეზღუდვაც აუცილებელია იმისთვის, რომ შევინაჩუნოთ ჯანმრთელობა. კარგი. ჩვენ ახლა მსმენელები გვყავს და მე კაბონათე მე დაამატეთ კარგით. გისმენთ. ალო. გისმენთ ბატონო. მოგესალმები, კაბონო სამა. მოგესალმები. სამები ჩვენს დუმრებს. მე მაქვს ესეთი კითხვა. ჩვენმა თუმცა ძანა რომ დაპირვებას ვაწარმოებდი პამიდურის მარილის ამბავში. კი ბატონო. მე ესეთი კითხვა მაქვს. პამიდორი ეხლა რო დაიდეს უპრასა როგორ უნდა გაფცნა და მე უნდა შეჭამო ჯერ ერთი, მეორეც პამიდურის ნაირი კანი აქვს ვაშლსაც. ესეთი ვაშლის კანის არაყოფილი სასარგებლო. როგორც პამიდურის კანი. და მეორე კითხვა. კი ბატონო. პამიდორი ცოცხლად სასარგებლოა თუ აი მოხარშული როა ტომატის სახით ადამიანს ვისაც აქვს თქვა ნაღვლის ბუშტის კენჭები კარგი ეს პომიდორმა ძალიან ისეთი ცხოვრი ინტერესი გამოიწვია და მეორე სანედის ყავს გისმენთ ალო გისმენთ ბატონო გისმენთ შეკითხო მაქვს ეხლა როგორც ახსენე სასმელი წყლის რაოდენობა მიიღოთ შეორი და მაინც შეიძლება სასმელი წყლისგან დამზადებული კომპოტი რომ მივიღოთ ცოტა ხილის კომპოტი რომ მივიღოთ ყოველდღურად და წყალი ახლა გავუყვათ და კარგით კარგით ბატონო კომპოტი შეკითხო მაქვს ძალიან კარგით წანი რომელია თუ ჩამოგვიწვიან რა თუ გვეტყვიან რა ცხიმიანი თევზი კარგით ბატონო კარგით ეხლა პირველ რიგში მინდა კაპიტანათე რამის დამატება გნებავდა წეღანდა შეგერეთ მე ერთი მომენტი მინდა და დამემატებინა ის რომ გვაქვს კაცებს განსაზღვრული რეკომენდაცია იმისა თუ რამდენი უნდა იყოს თქვათ მარილი თხილი დოზა და შაქრის ანუ მარილის მაქსიმალური რაოდენობა დღეს გამოპაში მიღებული მარილის არის 5 გრამი ხოლო შაქარი არის დაახლოებით 25 გრამი მაქსიმალური დოზა რაც შეგვიძლია მივიღოთ ისე რომ არის ხო შეიძლება ცოტა ძაღლია რო თქოს კაცმა შეიძლება ამასთან შეგუება აბსოლუტურად რუსია საქმე აი ძალიან ხშირა ჩვენ გონი რომ ვაკონტროლებთ იმ თქვათ შაქრის მარილის რაოდენობას მაგრამ რეალურად ეს საკმაოდ ძნელი გასაკონტროლებელია, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ხშირად ვკითხულობთ მაღაზიებში პროდუქტებს, რომელიც დაბადებს. კი ბატონო, და აქედან მე ახლა რატომ მომყოლე ბავშვებს ეს თემა, იმიტომ რომ შოკოლადები და ტკბილეულობა ბათი უკვების ძირითადი პროდუქტია, უყვარ ძალიან და ძალიან ძნელია, როცა სახლიდან მთელი დღე გასულია, რა შეჭამს და დასვენებაზე და როგორ დაიკმაყოფილებს თავის მეერე, ეს არის ძალიან სწრაფოდ ენერგეტიკული ბალანსი, უცებ მოგიყვანს დაუშვათ ენერგიაზე და ასე თქვა, ისლება ეს ნახშირწყლები, რომელიც კი ბატონო,
ასეა. მაგრამ ბახილი და ბოსტონი მივეთ. კარგით, აი ზუსტად კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აი განსაზღვრა ერთი ულუფა, ხედის გულზე რაც დაგვეტევა და რაც უფრო მრავალფეროვანი იქნება ეს ულუფა, მით უფრო უკეთესი, მაგრამ თუნდაც ერთი ტიპის ხედი იყოს, მაგრამ იყოს აუცილებლად, ხო? ხო, შესაძლებელია რა. კი ბატონო. და ახლა მოდით გავცეთ პასუხები. პომიდორმა გამოიწვია, ქაბატონო, ეკა დიდი ცხოველი ინტერესი და ვთქვათ, ანუ კანთან დაკავშირებით იყო ვაშლის კანთან შედარება და ტომატი კერძში მიღებული პომიდორი არის თუ არა მავნე და ნაღვლის ბუშტის კენჭებიც იყო ნახსენები. კი, ძალიან კარგი შეკითხვა იყო და ძალიან მეხარია რომ ინტერესი გამოიწვია ჩანის მენელის. რა თქმა უნდა, ცოცხლად მიღებული ბევრად სასარგებლოა და შეგიძლიათ კიდევაც გამოწურული წვენის, პომიდორის წვენსაც კი იღებენ, ხო? არსებობს ასეთი პრაქტიკა. შეხეთაშორის ძლიერი ანტიოქსიდანტია ზუსტად შემთხვევაში. დიდი მადლობა ნათია, ძალიან სწორი შენიშვნა იყო. რაც შეეხება პომიდორის კანის და ვაშლის კანის შედარებას, მე მგონია რომ ბევრად ძალიან შეუსაბამო შედარება, იმიტომ რომ ვაშლის კანი პირიქით, სავსეა მთელი რიგი ვიტამინებით და ძალიან სასარგებლოა მისი მიღება და კუცმისი გადამუშავება არ უჭირს. თქვენ ხაზგასმით აღნიშნეთ პომიდორის კანის უარყოფითი თვისება ის გახლავთ, ანუ მავნებლური თვისება, რომ კუჭის წვენი ვერ ამუშავებს მას და თან არ აქვს ისეთი დატვირთვა როგორც ვაშლის კანს. ისეთი დატვირთვა როგორც ვაშლის კანს და მასში არ არის თქვათ იმ არანაირი ვიტამინი პირიქით შიგთავშია, რაც არის პომიდორის რბილობში ასე. რა, რაც არის გემრიელი და მიერთვით რბილობი, კარგი. აი რაც შეეხება კერცშიო და ტომატი ახსენა. ტომატთან თუ გავთ რა მე ინფორმაცია, ვიკულებდიო რა ხამძანეთ, რომ აი რამდენად შეიძლება ისაუბრო. მე საუბრობდი ცოცხლად მიღებაზე პომიდორის ვებს ვერ მოგახსენებთ ტომატზე, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ ნებისმიერი გადამუშავებული პროდუქტი არ არის ისეთი სასარგებლო, როგორც ბუნებაში მოწყვეტილი და ჯანსაღი, ასე ვთქვათ, ცოცხალისაგან. კი ბატონო, ქაბატონო ეკა, ეს ეხება თქვენ იქნება საერთოდ ეს ყველა პროდუქტს აბსოლუტურად. რა შეიძლება ნაღვლის ბურთთან დაკავშირებით, ამაზე უფრო ნათია გაგცემთ კომპეტენტურ პასუხს, მაგრამ მე როდესაც ვიღებდი და ნაკურობას ვაწარმოვდი, საბედნიეროდ ნაღვლის ბურთი არ მაწუხებს და არც კენჭები არ მაქვს. მე როგორც ვიცი, არ ვარ კომპეტენტური ამ კუთხით, მაგრამ გრძალავენ ხოლმე ასეთ შემთხვევაში. კი ბატონო, დიეტაში შედის, თუმცა იცით როგორ არის, ამჟამად გასტროენტეროლოგები აღარ არიან ისეთი მკაცრები როგორც იყვნენ ადრე. აქ არ არის საუბარი ძალიან დიდი რა და ცხიმზე ღორის კონზე და ასე დაიწეღან პირველ კითხვას უბრუნდები საუბარი, მაგრამ პომიდორთანაც არის, პომიდორიან კერძა ტომატიან კერძებზე არ არის საუბარი, მაგრამ ნატურალური სახით კანგაცლილი პომიდორი იმ კენჭებიან ადამიანს შეიძლება მინიმალური რაოდენობით მიირთვას, ანუ არ შეიზღუდოს თავი, ხო ქაბოტონათია, ასე ძალიან აბსოლუტურად გეთანხმებით. მე თუმცა თუ გავთვალისწინებთ იმას, რომ დუღილის პროცესში ყველა ვიტამინი იშლება ფაქტიურად ხებულო საგემოვნო თვისებებიდან გამომდინარე მხოლოდ და მხოლოდ. კარგი. და კიდევ იყო აქ საუბარი კომპოტის სახით, აი 1.5-2 ლიტრ წყალიო და წყლის მიღება მიჭირსო და კომპოტთან რა დამოკიდებულება გაქვთ ქაბოტონათია, ქაბოტონა ეკა, კი ბატონო. ვერანაირად ვერ შე ფლის წყალს გამორიცხულია, რომ წყალი რამემ ჩაანაცვლოს, მოკლედ ვიტყვი ძალიან და მე გავატონაციეს დაუთმო და გარდა ამისა კომპოტში შემავალი შაქარიც თავის ფაქტორს და თავის როლს თამაშობს. კი ბატონო, ახაც იგივე, ახაც იშლება ვიტამინები, ანუ ხო, მოგოთ ნუ გაიგებს ჩვენი რადიო მსმენელიო, ჩვენ გძალავთ კომპოტის მიღებას. მიირთვით ბატონო, უბრალოდ არ გეგონოთ რომ მას რახან წყლის გამზადდება, რაც არ უნდა მაღალი ხარისხის იყოს წყალი, ეს არ არის წყალი, ეს არის კომპოტი. წყალს კომპოტით თუ ჩაანათლოთ, მაგრამ თუ გიყვართ, ერთი ჭიქა მიირთვით დღეში, ნუ კარგით ორი იყოს. მეტი არა. და ასე გახსოვდეს რომ ნებისმიერი ბოსტნეული იქნება ეს თუ ხილი გადამუშავების შემდეგ უმეტესობა თავის სასარგებლო თვისებებს კარგავს. კი ბატონო, ეს ერთმნიშვნელოვნად ასეა. კიდევ ერთი მსმენელი გვაქვს, გისმენთ. ალო, გისმენთ ქალბატონო. მიცალმებით ქალბატონებ. გამარჯობა. ჩემი რაც მე თავი მახსოვს, სულ დიეტაზე ვარ. ძავენ წარე, არილიანი, ასეთი საკვები ჩემთვის არ არსებობდა. ეს დედათაზე იყო მიწეული და მეც მერე ასე მივეცი. დიახ. კუჩაში ნაკილი, მაშინ ჩემი ახალგაზრდობის დროს კუჩაში არაფერი ხიდებოდა, მაგრამ არც მაშინ და არც ახლა. მიუხედავად ამისა, მიუხედავად ამ ყოველგვარი წესების დაცვისა, მაწუხებს ყველაფერი. გასტრიტი, წყლული, დისბაქტერიოზი, ნაღვლის ბუშტი, სახსრები, ნუ ყველაფერი. მიუხედავად ამისა, ძალიან კონტროლი მაქვს საკვების მიღებისთვის.
ახლა რა შეკითხვა მაქვს? ახლა ამ ბოლო დროს ერთი 10 წელი იქნება, ყოველ დილას გვებულებ გერკულეს. რატომ გებულობ? რას მიკეთებს ეს გერკულესი? კიდევ გავაგრძელო, მავნებელია, უარყოფით შედეგს მადლებს ამდენი ხნის განმავლობაში. თუ არა, გერკულეს ვებულობ იმიტომ, რომ ვითომ წყლულისთვის და გასწრებისთვისო. კარგით, როგორ გრძნობთ თავს თქვენ აი გერკულესის მიღების შემდგომ? ესეც გითხარით, გერკულესი მიიღეთ? გერკულესის მიღების შემდეგ ჩაულევრივად, აი ზოგი მევნება იზოგად მაგდეს, მე არა, ჩაულევრივად. ნორმალურად ინალებთ, კარგად გრძნობთ თავს? შემდეგ ვღებულობ მე საკვებს, იქამდე არა. კარგით. მე თუ მკითხავთ ახან თქვენ ამას ნორმალურად ინერებთ, არანაირი გვერდითი მოვლენების სახით იცით, იმიტომ რომ ნებისმიერი საკვები შესაძლებელია ინდივიდუალური აღმოჩნდეს, ანუ ზოგადად მიღებული 100%-იანი დამოკიდებულება მედიცინაში არაფრის მიმართ არ არსებობს. თქვენ შემთხვევაში ჰერკულესის ფაფა, ანუ შვრიის ფაფა, ხო? ქართულად რო ვთქვა, შვრი ამართლებს, შეგიძლიათ მიირთვათ, მით უმეტ ეს ბძანებთ რომ ნორმალურად ვინერებ, ადრეც გვისაუბრეთ ბრია შეგიძლიათ გაამდიდროთ გემოვნებს, გემოვნებოთვისები, საგემოვნოთვისებები, ყველით, კარგი ყველით დაუშვათ ჯიგნით, აი ცოცხლად ცოტა დაამატოთ, ან იგივე ვაშლი დაამატოთ, იქნება მშვენიერი საგემოვნოთვისებების მატარებელი და თუ თქვენ აღარ მაპატეთ და დიაბეტის მომენტი არ არის ძალიან მწვავედ, ცოტა თაფლით შეგიძლიათ დაამატოთ მშვენიერი საუზმე არის დილას. რახან თქვენ ამას იღებთ და ნორმალურად გრძნობთ თავს? მე პირადად და მე საწინააღმდეგო არაფერი არ მაქვს, თქვენ თუ გაქვთ გაბატონებული რამე? გეთანხმებით აბსოლუტურად, ნამდვილად საწინააღმდეგო არ ჩანს გვაქვს არაფერი, მაგრამ კარგი იქნებოდ უბრალოდ მრავალფეროვნებისთვის თუ სხვა ტიპის, თქვა ბურღულეულსაც გამოვიყენოთ. კი ბატონო, ბურღულეული ზოგადად ძალიან სასარგებლოა. კარგით. მე დავამატებ იმას, რომ მე თქვი ქალბატონი ვით, ყოველდღიურით ვიმივირთმევ და მგონია რომ ეს ჯანმრთელობის და იმის გარანტია რომ მთელი დღე მე მხნეთ ვიყო. მეც გამიგია გულძმაროსთან დაკავშირებით, ბევრს თქოს რომ გულძმარმას იწოვს, მაგრამ საბედნიეროდ მე ასე არ ვარ პირიქით და უკვე ჩვევაში მაქვს გადასული. უბრალოდ ვცდილობ ხოლმე რომ მივიღო ხან ყველთან ერთად, ხან მივიღო შავი ქლიავის ჩირთან ერთად, რაც ასევე ძალიან სასარგებლოა, მივიღო გახეხილ ვაშლთან ერთად, ხან ბანანთან ერთად და კიდევ ერთს ვიტყოდი, ქალბატონების საყურადღებოდ არსებობს ასეთი ფრანგული სილამაზის სალათი, ქვია მას, ფრანგი ქალბატონების უმეტესობა ძალიან პოპულარულია, ყოველ შემთხვევაში არ ვიცი ხა უმეტესობა თუ უმცირესობაშია, მაგრამ იქ ასე ითვლება, იღებენ ხოლმე გერკულეს, რომელშიც დილით საუზმობენ, ასე გერკულესი, რამოდენიმე ლებანი ნიგოზი, ვაშლი ცოცხლად გახეხილი და კიდევ მცირე რაოდენობით რძეს უმატებენ და აი ამას მიირთმევენ და თვლიან რომ ეს არის მათი სილამაზის დახალგაზრდობის წყარო. ჩვენ ახლა კიდევ ერთ მსმენელი გყავს, მოუსმინოთ მას, გისმენთ. გისმენთ. კერე მეგასულეთ ქალბატონ თამარ, და იქ თქვენ მეგობარმა ერთმა მეგობარმა იკითხა ყურის კონთან სალასთან დაკავშირებით და კარაქისთან და სალამძიმია და კარაქის ქედის საეჭო და აი ესეთი რაღაცა იყო კიდე მაგალითად ადრე ვიხენებით ხოლმე ღორიში და ქონი ნუტრინი მალოსვარის გადაბნარი სმალეთი წოდებული შავპურზე გადასმული ნიორთან ერთად ეს ალბათ სასარგებლოც არის კრიპისაგან დაიცავს ის ნიორი ნიორდა ეს ჩანიან ფეჭანზეც მოიყვანს. კი ბატონო. ხო, ჩვენც გსმენია სიმართლე გიზღათ. მე პირადად ცოტა სკეპტიკური დამოკიდებულება აქვს, იმიტომ რომ ძალიან რთული პროდუქტი არის ეს ყველაფერი და ნიორის კიდე მასზე დამატებული, თუმცა ნიორს აქვს არაჩვეულებრივი ანტიოქსიდანტური, ანუ გამაჯანსაღებელი ეფექტი, დაუშვათ გამაძლიერებელი ეფექტი და ასე ერთმნიშვნელოვანი დამოკიდებულება არ მაქვს ამ პროდუქტების მიმართ. გასათვალისწინებელია პიროვნების მდგომარეობა, მისი კუჭნაწლავის, მისი ზოგადი და აი მის მიხედვით ანუ ინდივიდუალური მდგომარეობა მისი ჯანმრთელობა. ეს არის ისეთი პროდუქტები, სადაც ინდივიდუალური მონაცემები არის საჭირო. ანუ არ გეგონოთ რომ ჩვენ ამ პროდუქტების წინამდეგი ვართ, უბრალოდ ცოტა ნიუანსები ახლავს მათ მიღებას. თუმცა დავამატეთ ერთ ჩემთვის, რომ ნიორი ჩემთვის პირადად ყოველდღიურ კვების რაციონში თუ არა, კვირაში 3-4 ჯერ მაინც ვიღებ, ვცდილობ რომ მივიღო, ყოველ შემთხვევაში ძალიან ძლიერი ანტიოქსიდანტი. ძალიან ძლიერი და ცოტა შეიძლება ნუტრიციოლოგი მყავდა ერთხელ გადაცემაში, ეხლა გამახსენდათ, მე აუცილებლად მეყოლება ეს გაბატონი, იმიტომ რომ ძალიან დიდი გამოცდილების ამ მიმართულებით
დიდი ხანი არ ყოფილა გადაცემის სტუმარი. მან თქვა, რომ აი ათმაც კი ძალიან მნიშვნელოვანია დაკიდებული კედელზე, იმიტომ რომ ის ძალიან კი აჯანსაღებს. ხო, ხო, აჯანსაღებს გარემოს. წინაპრებს ეკიდაც ეს. კი, კი, აი სადაც. კი ბატონო, ფილმებიდან. კი ბატონო, აი ესეც კი სასარგებლოა. ვიზუალურად, ჩვენთვის უკვე რაღაცა სამზარეულოა და გიგრილი კერძების მომზადების გარემოსი და არა, ხო, და არა ის სათამაშო ნივრები რო იყიდება და ძალიან გავსხობენ ამდენს ნამდვილი ნიორის აცმა დაკიდებული და უშუალოდ სამზარეულოში ისიც კი ძალიან კარგი შედეგის მატარებელია. კარგი, თუნდაც ახლა გადავიდეთ კიდევ ასე ძალიან საინტერესო კითხვაზე. სმენელის დაგვიკავშირდებოდა ალბათ ამ კითხვით, მაგრამ მე დავსვამ ამ კითხვას. ძალიან საინტერესოა ვიცახოთ და უშუალოდ რომ ხელი დიდი რაოდენობით ცხიმები ზომიერად და გადანაწილებულად ისე როგორც საჭიროა ხორცი, თევზი, მაგრამ გვეკითხავს ჩვენი რადიო მსმენელი, კი არის კი ამის საშუალება, ეკონომიური საშუალება, რომ ეს ყველაფერი აი ესე ვიზრუნოთ ამაზე და ხომ არა გაქვთ რამე რეკომენდაციები ქალბატონებო, რომ მაინც უჭირს ხო მართალია მოსახლეობის დიდ ნაწილს და ამ შემთხვევაში როგორ უნდა გადავანაწილოთ ჩვენი შესაძლებლობები აუცილებლობებთან მიმართებაში? მე გიპასუხებთ მოკლედ და მე დაუთმობ ქალბატონათიას ასპარეს როგორც უფრო კომპეტენტურს. პირველ რიგში სადაც გავიმეორებ იმას, რომ არანაირი საშუალება არ ჭირდება იმას, რომ შევამციროთ მნიშვნელოვნად მარილის და შაქრის მოხმარება და რაც შეეხება ნატურალურ პროდუქტებს, ჯობია ვიყიდოთ ცოტა და ხარისხიანი, ვიდრე ბევრი და უხარისხო. კარგი, თქვენა სიტყვით ქავდანათი. უბრალოდ ძალიან ხშირად რატომღა ჯანსაღი ყובה მეაჩნია, რომ უფრო ძვირადღირებული ყובה, ხო? ესე არის. კი, არის ასეთი. თან ქონდა მიდგომა. სხვადასხვაშორის სკოლის მოსწავლეები მშობლებთან დედებთან შეხვედრა და მათმა უმრავლესობამ დააფიქსირა ესეთი მომენტი, რომ როცა ბავშვები გამოყავთ სკოლიდან, ცდილობენ, რომ თან იქონიონ ერთი თქვა სნიკერსის, შოკოლადი თქვა, თან ფუნთუში ან რაღაცა, რომ ბავშვი სანამ სახლში მივა დანაყარდეს. და იგივე დედები აღნიშნავენ, რომ ფინანსურად თქვათ იმის შესაძლებლობა არ ქონდათ, რომ უფრო ჯანსაღად ეკვებათ ბავშვი. მაშინ როცა იგივე თანხაზაც ჭირდება, იგივე სნიკერს, ხო? შეგიძლია იყიდო 1 კილო ვაშლი. და ვაშლი ბევრად უფრო სასარგებლოა, თქვათ ბავშვისთვის, ვიდრე სნიკერსი, ხო? ანუ იმისი თქვა მითხრა ამითი, რომ აბსოლუტურად ჩვენს არჩევანზეა და ჩვენს კეთილსურვილზეა, ნებაზეა დამოკიდებული, რამდენად ჯანსაღად გამოვიკვებებით. არის ძალიან მარტივი, დავიწყოთ იმითი, როგორც ეკამ ქაბატონმა ეკამ აღნიშნა, შევამციროთ მარილი, შაქარი, მივიღოთ იგი რაოდენობით წყალი 2 ლიტრამდე დღეში და ასევე ეს ჯანსაღი, თქვათ ყვების სხვა ელემენტები, ხილი, ბოსტნეული და ასე შემდეგ. გეთახმებით და მოდით თქვათ ასე, რომ ჯანსაღის ხორების წესი შეუძლებელია ისე დავასრულოთ საუბარი, არჯერ არ ვასრულებთ, არა, მაინც რომ ფიზიკურ აქტივობაზე ერთ-ერთი სიტყვა არ თქვათ და რა სურჩევთ ჩვენს რადიო მსმენელებს. კი ბატონო, რატომღაც ფიზიკური აქტივობა ძალიან ბევრისთვის ასოცირდება სატრენაჟორო დარბაზებთან, ცურვასთან და ასე შემდეგ. ზვირადღირებულ ფაქტორებთან და ასე შემდეგ. თუმცა მინდა ვთქვა, რომ ფიზიკური ყველა ის აქტივობა, რომელიც გულისემის სიხშირეს და სუნთქვის გახშირებას იწვევს, თქვენ წარმოიდგინეთ, სიარულიც კი ძალიან მნიშვნელოვანი ფიზიკური აქტივობა, რომელიც ანახევროს ფაქტიურად დიაბეტის განვითარების ალბათობას იმ შემთხვევაში, თუ რეგულარულად დაკავდებით, ხო? ანუ ძალიან მარტივად შეგვიძლია დღეში 30 წუთი გადავანაწილოთ, ისე ვთქვათ 10 წუთებად, რომ იმის ნაცვლად, რომ ვთქვათ ვიაროთ ლიფტით, შეგვიძლია ავიდეთ კიბეებზე 10 წუთის განმავლობაში, ან ორი გაჩერებით ადრე ჩამოვიდეთ, ხო ხდებით? ანუ ელემენტარული რაღაცები, რაც შეგვიძლია გავაკეთოთ, ეს არის ცხოვრებაში დავნერგოთ, რაც შეიძლება მეტი აქტივობა ფეხიცია. აი ზალე პრაქტიკულად შევა იყო 2-2 ერთი გაჩერებით ადრე მაინც ჩამოსა ნელი, ვისაც რისი საშუალება აქვს, მოსეირნენ ამიჯებით და უშვათ მისვლა სახლამდე. კარგამინჩი რა თქმა უნდა, არაჭებაში და კარში. და ერთი მსმენელი კიდე ყავს, გისმენთ. გისმენთ. გელოდებით, აბა, დაგვისით კითხვა. გამარჯობა. გამარჯობა, ქალბატონო. ისა, გვაინტერესებს ასეთი რაღაცა. აი, ჩვენთვის ცნობილია, რომ დილით უზნოზე დავლიოთ ჩეულებრივი ციტით წყალი. აჰა. და ზოგიერთ გადაცემაში მე მოვისმენი ასეთი რაღაცა, რომ ძალიან კარგია ოდილით უბრალოდ ესე ჩეულებრივ სასმელ წყალში ერთი კოლზი თაფლის გასნა და დალევა ერთ ბაშად. დიახ.
კარგით, კი ბატონო, თუ გაქვთ ამაზე რამე ერთი ჭიქა წყლის დალევა და პლუს დავშვათ თაფლიანი წყლის ამ მიმართულებით თუ შეგიძლიათ თქვა. ბატონო, იმიტომ რომ თაფლი საკმაოდ დიდია, კალიუმით, მაგნიუმით და ასე შემდგომ სხვა ელემენტებით, თუ წყალს დავამატებთ. უმდიდრესი პროდუქტია ზოგადად. თაფლს ნამდვილად არ ვამნებთ ჩვენს ორგანიზმში, თუ არ ვართ ალერგიული თაფლის პროდუქტზე. ანუ მე ამ კუთხით ვერანაირ თქვა პრობლემას ვერ ხედავ ძალიან. კი ბატონო. მე როგორც ჩანსაღი ცხოვრების მოყვარული და მიმდევარი ყოველთვის ვიწყებ ამით, ვსვავ ჩოლებრი ოთახის ტემპერატურის, ოღონდ არავითარ შემთხვევაში ცის ერთი ჭიქა სასმელი წყლით ვაღვიძებ ორგანიზმს, ასე თქვა. თუმცა მე არ ურევ თაფლს, მაგრამ ჩემი აზრითაც თაფლისთან ერთად მიიღება ბევრად სასარგებლო იქნება ალბათ, მაგრამ ჩემი შემთხვევაში რაღაცა მე უფრო უპირატესობას ვანიჭებ, რომ ცალკე მივიღო წყალი და პირველი ეს მოხდეს ორგანიზმში, რაც შეეხება თაფლიან წყალს. მე შემიძლია დავამატო კიდევაც, რომ ეს იმდენად სასარგებლო თაფლი მართლაც თუ ალერგია აქვს ადამიანს არის იმდენად მე უმნიშვნელოვანი არ ვიცი საჩუქარი ბუნებისა, რომ ძალიან კარგია ძილის ინერც სათით ადრე თაფლიანი წყლის მიღება. ბატო, დამამშვიდებელი ეფექტი აქვს შვენიერი, ისე რომ შეგიძლიათ ვისაც გაქვთ ამის საშუალება ნატურალური თაფლი მიირთვათ ძილის ინერც საათი საათნახევრით ადრე და კიდევ ერთხელ აქვე შეგახსენებთ ძვირფას რადიომსმენელებო, რომ ძილამდე 3-4 საათით ადრე უკვე არაფერი აღარ უნდა მიიღოთ, თორემ ძილი მშვიდი არ გექნება და თაფლიანი წყალი ვერ გიშველით. თაფლიანი წყალი შეგიძლიათ მიიღოთ 1 საათით ადრე, კი ბატონო, საათნახევრით ადრეც კი. და მოდით გადავიდეთ, როგორ აურაოთ გვერდი ისეთ მნიშვნელოვან საკითხს, რასაც ქვია თამბაქო. ჩასაგი ცხოვრების წესი და თამბაქო და მისი მომნებლობა და მოდით სასმელიც იყოს მაშინ აქ, ხო? მომიხილოთ ეს მიმართულება. ჩანსაღი ცხოვრების კონცეფციაში ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება თამბაქოზე უარის თქმას, იმიტომ რომ თამბაქოს მოხმარება დაკავშირებულია ძალიან ძალიან ბევრ დაავადებასთან. მარტივად რო ვთქვა, ყოველ 6 წამში ერთი ადამიანი იღუპება სწორედ რომ თამბაქოს მოხმარების გამო. გულსწავთა სისტემები, აი შემიძლია ჩამოთვალო ძალიან ესე დიდი ვთქვა რაოდენობა დაავადებების, რომელიც უკავშირდება თამბაქოს მოხმარებას, მაგრამ მე ყველაზე გავრცელებულს ვიტყვი, აი იგივე ვთქვა გულსწავთა სისტემის დაავადებები. იგივე ფილტვების კიბო პირველ რიგში, იგივე ვთქვა სასუნთქი სისტემის დაავადებები და ასე შემდეგ, ესე დაკავშირებულია თამბაქოს მოხმარებასთან. მინდა გითხრათ ერთი მომენტი, რომ ჩვენს ქვეყანაში 11000 ადამიანი იღუპება ყოველწლიურად თამბაქოს მოხმარების გამო, მაგრამ აღსანიშნავია ისიც, რომ 3000 ადამიანი კიდე იღუპება იმის გამო, რომ მეორადი კვამლის ზეგავლენის ქვეშ ხდება, ანუ პასიური მწველია, ხო? ანუ იმის თქვა მინდა, რომ არა მარტო თამბაქოს მოხმარება, არამედ პასიური მწველობა ძალიან მავნებელია ჩვენი ორგანიზმისთვის, არანაკლებ მავნებელია ვიდრე თამბაქოს მოხმარება. მე მაქვს აქ სტატისტიკური იმ თქვა მონაცემების მოყვანა, შემიძლია მაგალითად ის, რომ თამბაქოს მოხმარებლებში 61% მაღალია მაგალითად დიაბეტის განვითარების ალბათობა. არის მაგალითად მთელი დაახლოებით 25-ჯერ მომატებულია ფილტვების კიბოს განვითარების ალბათობა და სიცოცხლის ხანძლებობა რასაკვირველია იკლებს თამბაქოს მოხმარებლებში. პასიურ მწველობასთან დაკავშირებით მინდა ასევე გავამახვილო ყურადღება იქიდან გამომდინარე, რომ საგანგაშო მდგომარეობაა ჩვენს ქვეყანაში, ყოველწლიურად 300 ბავშვი იღუპება პასიურ მწველობაში, არის პასიური მწველობის მსხვერპლი. 300 ბავშვი? 300 ბავშვი, კი ბატონო. აი თქვენ წარმოიდგინეთ, ჩვილ ბავშვებში, რომლებიც პასიური მწველობის გავლენის ქვეშ არის, ახს ძალიან ხშირად ვიზარდებათ, ალბათ იცით, ხო? ჩვილი ბავშვების დაადრევი სიკვდილობის სინდრომი, ვთქვათ, არის ასეთი. იგივე ორსული დედები როცა მოიხმარენ თამბაქოს, ალბათ გინახავთ ძალიან ბევრი ორსული გოგონა თამბაქოს. ეს წეს პაციენტის აშრევებას, აბორტებს, ნაადრევშობიერობას და ასე შემდეგ. მაგრამ თამბაქოს მოხმარება ეს არ არის მხოლოდ წეველის პრობლემა, ეს არის მთლიანად საზოგადოების პრობლემა. აქედან გამომდინარე, კი არ უნდა შევამცირო დღეების რაოდენობა, მაგრამ უნდა დავანებოთ თამბაქოს იმ შემთხვევაში თუ ვეწევთ. აქ ვარ ძალიან კატეგორიული. აქ ვარ ძალიან კატეგორიული, ხო? კარგით, კი ბატონო, და მოდით აი სულ ერთი წუთი გვაქვს, 19 და მაინც თუ შეგვიძლია რომ ჩამოთავოთ იმ პროდუქტების ჩამონათვალი, რაც აუცილებელია რომ ყოველდღურად მიიღოს ადამიანმა. შეგვიძლია ასე ვთქვათ? აი რომელი? კი ბატონო. კარგი. ანუ ეს ფაქტიურად იგივე პროდუქტებია, რაც თქვით, ანუ ცილების წყაროდან დავიწყოთ, ეს არის ხორცი, ხორცის პროდუქტი ან ესეთი პროდუქტები, როგორც ა თქვა ვობიო და ასე შემდეგ. ესენია ცენარეული ცილი, ცილი საჭიროა. ხორცის შემთხვევაში აუცილებელია რომ უპირატესობა მივანიჭოთ უცხიმო ხორცს და კიდევ დავამატებდი იმას, რომ აუცილებელია კვირაში ორჯერ მაინც მივიღოთ თეფსიც. კარგი. აუცილებელია. პლუს ხილი და ბოსტნეული აუცილებლად ყოველდღიურ რაციონში, როგორც ხუთი ულუფა და კიდევ ერთხელ ხუთი
სუფა ნიშნავს ხელის გულზე დატეული მის რაოდენობას რა ქვია ხილის პური და სხვადასხვა მარცვლოვანი პროდუქტები მათ შორის სახამებლის შემცველი პროდუქტები როგორცა იგივე კარტოფილი ბრინჯი და ასე შემდგომ ეს აუცილებელია პურის მაგივრად პურის პურიც ან მის ნაცვლად ერთ-ერთი ხო ერთ-ერთი და დაგვრჩა წყალი ყველაზე მნიშვნელოვანი წყალი არ დაგვაწყდეს 1.5 2 ლიტრი დღეში კარგი. დიდი მადლობა ქალბატონებო, ძირფასო რადიო მსმენელებო. არტინფო საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი ქალბატონი ეკასედელაშვილი და დაავადებთა კონტროლის ეროვნული ცენტრის წარმომადგენელი ქალბატონი ნათია ქაქუთია იყო გადაცემის სტუმრები და იყვნენ უბრალოდ და მე მათ დიდ მადლობას გადავუხდი. დღევანდელი გადაცემა დასრულდა. მომავალ შეხვედრამდე კარგად ცხოვრობთ. მადლობა ნახვამდე. ისაკიმი თამარ მურუსიძე